ნახევარი საქმეა კიდე ეგ მიწა-წყალი არაბული ქალაქების ასაშენებლად მთავრობას რო გადაეცა. თავმოყვარე ერი გამოიყვანა ეგეთ მთავრობა შუა მოედანზე თავის ივანიშვილ-კობახიძეებიანად ერთად გადაასხავდა ბენზინს და ასანთს მისცემდა. მთელი ჩვენი უბედურება კიდე იმაშია, რომ ეგ მიწა-წყალი კრწანის არა მიწა-წყალი, კრწანისის ველი ყოველი კვადრატული სანტიმეტრი რო ჩვენი წინაპრების მიერ სისხლით არის მორწყული, რომ ქართველებს დარჩენოდა. გესმის? აი ეგ მიწა-წყალი საპატრიარქომ კრემლიდან ჩამოთესლებულებმა მან საპატრიარქოში პატრიარქის ხელმოწერის აპოსტილეთი ისე არტყავენ ამ ქვეყნის გასაყიდ საბუთებზე ბეჭედს, რომ დარწმუნებული ვარ პატრიარქი საქმის კურშიც არ არის. და ისტორიულად ატენიან მას ჩუმად ამ ქვეყნის გაყიდვას. ძალიან შარში ვართ რა. აი ძალიან შარში ვართ.